მოგესალმებით, ეს კვირის აქცენტია. მე კი თაკო ვარ ფეიქრიშვილი, მისი წამყვანი. ეს არის 2019 წლის ბოლო გადაცემა. შესაბამისად, ჩვენ შევეცდებით, რომ დღეს მთლიანი წელი შევაჯამოთ, ნახოთ, როგორი იყო ეს წელი ადგილობრივი თვითმმართველობებისთვის, რა პროექტებზე იმუშავეს მათ, რა გაკეთდა და რა გადავა 2020 წელში. ამაზე სასაუბრო ჩვენთან იმყოფება სამცხე ჯავახეთის სამხარეო რწმუნებულის პირველი მოადგილე, ბატონი შალვა ბერძენიშვილი. მოგესალმებით, ბატონი შალვა, მადლობა სტუდიაში მობრძანებისთვის. ბატონი შალვა, 2019 წლის დასაწყისში მედიისთვის ცნობილი გახდა, რომ სამცხე ჯავახეთში დაახლოებით 80 მილიონი ლარის პროექტი განხორციელდებოდა, მათგან 14 მილიონი სკოლებისთვის იყო გამოყოფილი და ეს თანხა იყო სხვადასხვა უწყებიდან გამოყოფილი, ეს არ არის მხოლოდ ერთი უწყებიდან, ხო? მისი ნაწილი იყო მუნიციპალური განვითარების ფონდიდან, იყო ასევე რეგიონული განვითარების სამინისტროდან ეს თანხა. რა გაკეთდა ერთი წლის განმავლობაში მნიშვნელოვანი პროექტი, რომელიც თქვენ შეგიძლიათ გამოყოთ, როგორც სამხარეო ადმინისტრაცია და რაზე გააკეთა აქცენტი ამ წლების განმავლობაში? პირველ რიგში მინდა გითხრათ, რომ ეს თანხა გაცილებით უფრო მეტი იყო, ვიდრე გაიზარდა ალბათ. რა თქმა უნდა, ანუ საერთო ჯამში ჩვენს რეგიონში დაიხარჯა დაახლოებით 214 მილიონი. ეს ჯამურად, როგორც ადგილობრივი ბიუჯეტი, ისე სხვადასხვა პროექტების დაფინანსება და აქედან გამომდინარე გამოვიდა ესეთი რაღაცა, რომ საკმაოდ მოცულობითი და ძალიან დიდი მასშტაბის ბევრი რაღაც გააკეთა. რა თუ ავიღებთ ახლა მაგალითად იგივე რასაც ადგილობრივი მუნიციპალიტეტები ახორციელებენ, როგორც დელეგირების იმაში არის რეგიონალური განვითარების ფონდიდან, მარტო აქ იყო 38 მილიონი პროექტები ჯამურად ჩვენ რეგიონში 6 მუნიციპალიტეტში კვალიტეტი ამას ახორციელებდა. სოფლის ხარდაჭერის პროგრამაში 303 პროექტი განხორციელდა, რომლის საერთო ღირებულება იყო 4.372.000. რაც შეეხება სტიქიის პრევენციას, იყო ესეთი 5 პროექტი, აქ ეს აღემატება დაახლოებით 1.100.000 არის საერთო ჯამში. ამის გარდა არის სტიქიის ლიკვიდაციის 8 პროექტი არის, რომლის ფაქტიურად ნაწილი დამთავრებული არის და ნაწილი მიმდინარე პროცესში არის, ესეც 1.600.000 არის. ამის გარდა არის ამბულატორიები, რომელიც 2.854.000 არის. 54 ამბულატორია არის საერთო ჯამში, აქ არის როგორც ახალი ამბულატორიების მშენებლობა, ისე ძველი ამბულატორიების ხელახლა რეაბილიტაცია და კეთილმოწყობა, რომელიც ფაქტიურად ყველა პროექტი არის ماشي რა ქვია, გადასული ფინალურ ეტაპში, თითქმის ყველა დამთავრებული. დასრულდება 2019 წელს. შეიძლება რამოდენიმე პროექტი უბრალოდ გარდამავალი იყოს, ისიც ძალიან მწვლელი ნიუანსებში, სადაც უბრალოდ ამინდმა ხელი არ შეუწყო ჩვენთან კლიმატური პირობების გამო, თქვათ, რაღაც შიდა სამუშაოები, რომელიც ისეთი არის, რომ მაგალითად სალესი სამუშაო თუ იქით ფო არ იქნება, ის რო გააკეთო ჩამოიშლება და ასე შემდეგ, ყველა გადაღრილი ფული იქნება და ესეთი რაღაც პაუზები გამოვიდა. ამის გარდა 4 სასწრაფო სამედიცინო პუნქტი კეთდება სუახალი. კეთდება თუ დასრულდა 2019-ში? ფაქტიურად დასრულებულები არის. ანუ აქ ჩვენ ამას უდგებით ორ ნაწილად, რა ეხლა რო გითხრათ, ანუ არის ერთი ფაქტიური სამუშაოების შესრულება, დასრულებულია და მეორე არის უკვე ბიუჯეტის ათვისებასთან მიმართებაში მისი საკასო შესრულება, რა. ამ შემთხვევაში არის, როდესაც გვაქვს დასრულებული პროექტები, მაგრამ მისი საკასო შესრულება არ არის. ამიტომ ამას არ თვლით ჩვენ დასრულებულ პროექტებად. გასაგებია. კი ბატონო. ესეთი მომენტი. მუნიციპალიტეტების მიხედვით, ბატონო შალვა, თუ არის რაოდენობრივად რომელ მუნიციპალიტეტში უფრო ბევრი პროექტი განხორციელდება, განხორციელდა ძირთად რას ეხებოდა ეს? ეს იყო გზა, წყალი, კანალიზაცია? პრიორიტეტები ყოველთვის ესენია ხოლმე თითქმის ყველა წელს ბოლო წლების განმავლობაში? მე შემიძლია თქვათ, გითხრათ თითოეულ მუნიციპალიტეტში სხვადასხვა პროგრამებით რამდენი პროექტი განხორციელდა? კი ბატონო. სათავო ჩამონათვალში გეტყვით, მაგალითად, რა ვიღოთ რეგიონალ განვითარების ფონდის პროექტები. აქ ჩვენ ჯამრად ჰქონდა ყველა მუნიციპალიტეტში ერთად 59 პროექტი. დიახ. 6-ე მუნიციპალიტეტში. 6-ე მუნიციპალიტეტში. აქედან ყველაზე მეტი პროექტი ჰქონდა ახალციხეს, 22 პროექტი. ყველაზე მცირე ბიუჯეტიანი ამ შემთხვევაში აღმოჩნდა, ანუ ყველაზე უფრო ცოტა პროექტი ჰქონდა ადიგენს, 2 პროექტი იყო. ასპინძას ჰქონდა 5 პროექტი, ახალციხეზე მოგახსენოთ 22 პროექტი იყო, ახალქალაქში 5 პროექტი იყო, ბორჯომში 10 პროექტი და ნინოწმინდაში 5 პროექტი. ეს ძირითადად არის, ახლა ჩვენ რომ მივყვეთ, ეს არის ძირითადად გზები, რომელიც ანუ საგზაო ინფრასტრუქტურა არის, არის ამავე დროს ისეთი მაგალითად ბორჯომში არის ერთ-ერთი ხიდის სრული რეაბილიტაცია არის, რომელიც
დაიშალა და ეხლა უკვე თითქმის დამთავრების სტადიაში არის, ცოტა არის დარჩენილი რა, პრინციპში მალები ხელახლა არის გადაალაგებული რაღაცა და დარჩენილი არის უკვე ზედაბეტონის სამუშაო, რომელიც უნდა დაისხას და მე ცოტა ამინდები რომ გამოვა უკვე მოპირკეთება უნდა მოხდეს ემესი და ამ 59 პროექტის გარდა კიდევ გექნებოდა სხვადასხვა ფონდიდან ხო პროექტი? კი, რა თქმა უნდა, ეს მე უბრალოდ რეგიონული განვითარების ჭრილში გითხარით, ამის გარდა მე შემიძლია გითხრათ სუნთლიანად რა პროექტები იყო. თქო ადგილობრივი ბიუჯეტით იყო 206 პროექტი. ბიუჯეტების მიხედვით. სტიქიებზე იყო 10 პროექტი. სასწრაფოები იყო 4, სკოლები იყო 60, სტიქიის პრევენცია იყო 5, სოფლის პროგრამა იყო, ანუ აქ 308 იყო, 303 იყო, ანუ იქ რაღაცები ზოგ სოფელში თანხა იმდენად იყო, რომ მოსახლეობა თვითონ ერჩოდა და იმ თანხით შესაძლებელი იყო, რომ გაკეთებულიყო თქო ორი პროექტი და ამიტომ გამოვიდა ეს ამბულატორია იყო 44. Ну, а в принципе, ძირითადი ეს თემა. სკოლა ახსენეთ, რომ 60 პროექტი იყო სკოლასთან დაკავშირებით, თუ სწორად დავიმახსოვრე. ეს წელს იყო ახალი ადგილობრივი თვითმმართველობებისთვის დელეგირებული ფული, ეს მე როგორც ვიცი, ანუ სკოლების მთლიანი რეაბილიტაცია მოხდა, აღდგენა მოხდა, ანუ სადა აშენდა, ვთქვათ, ასე ვთქვათ, სკოლები. აშენებით ახალი სკოლა რამოდენიმე აშენდა, უმცროს ამას აკეთებდა მუნიციპალური განვითარების ფონდი. აი მაგათაც. ეს ამ თანხაში არ შედის. არა, ამ თანხაში შეშეს ამა მაგათაც სკოლებთან დამოკიდებულებაში მინდა გამოვყო აუცილებლად ზარზმაში რო გაიხსნა სკოლა ნამდვილად თანამედროვეზე თანამედროვე სკოლა ალბათ დედაქალაქში ვერ ნახავთ რამოდენიმე ეგეთ სკოლას ისეთი დონის არის გაკეთებული. ისეთი ერთ-ერთი წარმატებული პროექტი იყო ადიგენისთვის. კი, რა თქმა უნდა. და სკოლებში ძირითადად მოხდა ანუ სველი წერტილების აღდგენა რეაბილიტაცია, ან სადაც არისო სველი წერტილების შენობაში ამ შენობაზე მიდგმა, შენობაში ადგილების გამოყოფა იმისთვის, რომ სველი წერტილები ყოფილიყო სტანდარტების მიხედვით შენობაში და აყოფილიყო. ეს იყო პრიორიტეტი, რომელიც პირდაპირ მისცეს ადგილობრივ მმართველობას, რომ მოეწესრიგებინა ეს სველი წერტილები. კი ბატონო, ბატონო ჩალვა, სამთავრობო პროგრამის ფარგლებში თქვენ ძალიან ხშირად დადიხართ მუნიციპალიტეტებში. კი, რაღაც თქმა უნდა. და ხვდებით მოსახლეობას. ალბათ ისინი გესაუბრებიან პრობლემების შესახებ, საკითხების შესახებ, რომელთა გადაჭრა უნდა და რა საკითხებს აყენებენ ისინი და უკვე თუ აისახა ეს პრიორიტეტები ვთქვათ 2020 წლის ბიუჯეტში. ვიცით როგორი სიტუაცია არის ძირითადად, აი რაც ასე ვთქვათ ჩვენთან გამოწვევები არის. ანუ ჩვენ რეგიონს რასაც რეალურად სერიოზულ პრობლემად შემიძლია ვთქვა, ეს არის გაზიფცირების საკითხი. რომელ მუნიციპალიტეტებში დგას უფრო მკვეთრად გაზიფცირების საკითხი? ვიცით რა არის რეალურად ჩვენ ამ ეს პრობლემა გვაქვს ყველა მუნიციპალიტეტში, ასე ვთქვათ, მაგრამ აი რო ავიღოთ ჩვენ რეგიონში არის დაახლოებით 59%, რომელსაც გაზი არ მიეწოდება. და მოსახლეობასთან შეხვედრის დროს პირველი რაზეც საუბარი იყო ფაქტიურად სადაც გაზიფიცირება არ არის, იყო ამ გაზიფიცირებაზე, ნუ არ ვიცი რომ მოთხოვნა არის საკმაოდ დიდი, რაზეც სიმართლე რომ გითხრათ, ბატონი ბესო ჩვენი გუბერნატორი ამაზე ძალიან ხშირად დააყენა ეს საკითხი როგორც სამთავრობო სტრუქტურებში, ისე კონკრეტულად გაზის კომპანიაში და ამაზე ძალიან ინტენსიური მუშაობა მიდის იმისთვის, რომ 3 წლის გეგმაში ჩვენი ასე ვთქვათ რეგიონი რაც შეიძლება აქტიურად მოხდეს გაზიფიცირება. ეს არის გაზის კომპანიის კომპეტენცია, ხო? ან თვითმმართველობას რა კუთხით შეუძლია დაეხმაროს ამ საკითხის მოგვარებაში, მაგალითად ადგილობრივებს? ამ შემთხვევაში ერთად ტენდერს თქვენ ვერ გამოაცხადებთ, თანხას თქვენ ვერ გამოყოფთ. ეს გაზიფიცირების და თვითონ ადგილზე სადისტრიბუციო კომპანიებმა, რომელსაც ეს მოსახურება უნდა გააკეთოს, იმათი ასე ვთქვათ ძირითადი ფუნქცია არის. გაზის კომპანიამ უნდა შემოიყვანოს ვთქვათ მაგისტრალი და მაგისტრალის შემდეგ დაქსელვა და რაღაცას უკვე ეს კომპანიები აკეთებენ, რომელიც ადგილზე შემდეგ მოიმსახურებიან. უბრალოდ აქ არის ესეთი მომენტი, რომ თვითონ მაგისტრალის მშენებლობა არის საკმაოდ ძვირადღირებული და ისეთ ადგილებს სადაც ეს მაგისტრალები არ გადის, იქ ცოტა უფრო რთულია, მაგრამ არის ჩვენთან ძალიან ბევრი სოფელი, სადაც მაგისტრალი გადის, მაგრამ სოფელში გაზი არ არის. გაზი აქვს, კი ბატონო. მანდ ასე ვთქვათ უფრო იოლად დგას საკითხი და ბატონი ბესოს ინიციატივით არერთხელ რადგან ეს საკითხი დადგა, ერთი იმას მივახციეთ, რომ ასპინძაში იყვნენ უკვე ჩამოსული წინა საპროექტო ჯგუფი, რომელმაც დაათვალიერა მთლიანად ის სოფლები, სადაც გაზიფიცირება უნდა მოხდეს და წინა საპროექტო წინანდადებების მომზადება დაიწყო იგივე ადიგენში, ახალციხეშიც იყვნენ მოსული, ბორჯომშიც არის ესეთი პრობლემა.
და ანუ აქ ეს როგორ უნდა მოხდეს ამ გზების, ანუ ამ მაგისტრალის, ან სადაც მაგისტრალი გადის იქიდან მიწოდება, ამის წინასაპროექტო წინანადებების მომზადება დაიწყო, რაც უკვე ესეთი ძალიან კარგი წინანადება. როგორც გადადგმული ნაბიჯია. კიდევ რა პროექტები, რა პრობლემები აქვთ გამოწვევებით გას სოფლებში? ყველაზე გამოწვევები ხა რაც არის ესეთი, შეგვიძლია ვთქვათ კიდე ორი რაღაცა, რაც წყალს უკავშირდება, ეს არის ასმელი წყალი. რომელიც სათავონაგებების მშენებლობებზე ჩვენ ასე ვთქვათ. კიდევ დგას პრობლემა. კიდევ დგას პრობლემა და სხვათა შორის წელს იყო ისეთი მომენტი, როდესაც სადაც სათავონაგებები არსებობს, იქაც წყლის დებედის ნაკლებობა იყო. დე? ანუ არასაკმარისი იყო. არასაკმარისი იყო, აქ სხვა მომენტი არის, ტყე, რომელიც წლებით წინ უმოწყალოდი შეხებოდა, ამან გამოიწვია ის, რომ თაში წყალი აღარ გროვდება იმენა. მაგრამ ნუ ეს ისეთი რაღაცა არის, რომ აუცილებლად გადასაწყვეტი საკითხია, მოსახლეობას აუცილებლად ჭირდება სასმელი წყალი რა. შეიძლება სხვაგან გაიჭრას და გამოვიდეს ალბათ წყალი. ხო, აქიც როგორი რაღაცა არის, ეს სათავონაგებობები აუცილებლად აკეთებს ორ ფუნქციას. ერთი არის მისი შეგროვება და შემდეგ მისი მექანიკური გაწმენდა. თუ სათავონაგებობები გააკეთება, შემდეგ დაქსელვა და მოსახლეობასთან მიყვა და მრავალ გაცილებით უფრო ისეთი არის რა, ანუ ყველაზე დიდი ხარჯი რაც არის, ეს არის სათავონაგებობა, იმიტომ რომ ეს მაღალ მთაში კეთდება და ისეთ ადგილებში სადაც მიუსვლელი არის ცოტა და აქ ანუ სამშენებლო ნაწილი უფრო რთულია და შემდეგ უკვე მილების გაყვანა მოსახლეობასთან მისვლა გაცილებით უფრო ადვილია. აქ კიდე ერთი რაღაცა უნდა გავითვალისწინოთ ჩვენ, რომ ამ სასმელი წყლის მიღებაზე ამ შემთხვევაში როგორც ესეთი სასმელი წყალი კი რეალურად ანუ როცა ვაწოდებთ ესეთი მომენტი მოსახლეობა ხანდახან ამას როგორც მელიორაციის საშუალებას იმას იყენებს რა, ანუ და აკლდება შემდეგ საერთო რაოდენობას. კი ძალიან ხშირად ადგას ეს პრობლემა, ვიღაც არ წყავს და ვიღაცა სასმელი წყალი არ აქვს. ანუ მოხდება თუ არა 2020 წელს შეიმ სოფლებში სადაც წყალი არის რამენაირად დახმარება, არ ვიცი, გაიწერა პროექტი, ვერ მომზადდებოდა რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ასე უცებ არ ხდება ხო პროექტების მომზადება, მაგრამ ანუ რა ნაბიჯები გადავდგეთ იმისთვის რომ პრობლემები მოყვარდეს, გამოწვევებს გავუკლოდეთ. ჩვენ წელსაც ჰქონდა სათავონაგებობების თან დაკავშირებით მშენებლობები, იგივე წყლის გაყვანილობებს და ასე თქო დახსელვასთან დაკავშირებით რამოდენიმე პროექტი იყო, არაერთი იყო, ზოგი თვითონ სოფელმა სოფლის ხარდაჭერის მითი პროგრამით გააკეთა, ზოგი მუნიციპალური მითი რა ქვია ბიუჯეტით გააკეთა, რომ ასე რომ ეს ასე თქო მიტოვებული საკითხი არ არის და ეს მუდმივად დღის ეს რიგში არის. მეორე საკითხი არის ისევ წყალთან დაკავშირებით, ეს არის მელიორაციის საკითხი. წყვა, კი, ეს უკვე ცალკე სახელმწიფო კომპანია, რომელსაც მასაც თავისი გეგმები აქვს და საკმაოდ ესეთი მომენტი არის, რომ ეს საკითხი თუ მოგვარდა თქვა მელიორაციასთან დაკავშირებით, მაშინ სასმელი წყლის ნაწილში მოსახლეობას უფრო გავადვილდება, რადგან სარწყავი წყალი როცა ექნება, ჩვეულებრივ სასმელ წყალს საწყავად აღარ გამოიყენებს. თუმცა მანდ არის ხოლმე კიდევ გადასახადთან პრობლემაც, რომელიც უდგას მოსახლეობას რწყვის სეზონზე და ისინი რომ მაღალი გადასახადი დაეხო. ზუსტად თქვენ მიხვდეთ ისეთ საკითხთან, რომელიც ორ ისეთ მომენტს გამოყოფთ რა, ხომ როგორც ესეთი ვანც ეკონომისტი და ფინანსისტი ვარ და იქიდან უყურებ რაღაცებს რა. ვიცით როგორ მომენტია, სასმელი წყალი ფაქტიურად ჩვენს მოსახლეობას რეგიონში უფასოდ მიეწოდება. აჰა. რასაც ადამიანი ფულს არ ხდის, იმას ეკონომიას არ უწევს. დიახ, სწორედ ამიტომ რწყავენ. და არ იყენებენ სასმელს. მელიორაციის წყალი, რომელიც იმათ რაღაც ამდულად არ არის იაფირო, დასაც თქვა საათში რაღაც ზოგთან 20 ლარია, ზოგთან 40 ლარია რაღაც ამას იხდიან, მაგრამ ის უკვე ესეთი მომენტია, რომელიც მოსავლის ღირებულებაზე საისახება და მოსახლეობის ჯიბესაც საკმაოდ მძიმე თურტყავს რა. აქ ალბათ ისე ბევრ რაღაცა ჩვენზეც არის დამოკიდებული, როგორ დავაბალანსებთ ამას, რომ არ მოიხსნით სასმელ წყალს ბარბაროსულად და მელიორაციის კიდე რაღაც ნაბიჯები გადავდგათ ისე, რომ მოსახლეობა მაქსიმალურად იყოს დაკმაყოფილებული. სასმელ წყალთან დაკავშირებით ყველაზე დიდი პრობლემა ახლა რაც მახსენდება, აბასტუმანია, კურორტი აბასტუმანი. მე რამდენადაც ვიცი, მეორე ეტაპი უკვე დაიწყო სათავონაგებობა კი ფაქტიურად დასრულებული არის. წყლის კომპანია აკეთებდა ამას და ვიყავით ამაზე ჩვენაც ჩვენც ვიყავით ასულები, როდესაც სამინისტროდანაც იყვნენ ჩამოსულები, წყლის კომპანიის ხელმძღვანელებიც იყვნენ და
ფაქტობრივად შემკრები დასრულებული არის, საფილტრაციო თითქმის დასრულებული არის, ანუ ეს ძალიან წინ გადადგმული ნალბიჯი არის აბასთომანთან მიმართებაში, იმიტომ რომ იქ თანამედროვე საფილტრაციო გააკეთდა, ანუ სრულდება უკვე და ნამდვილად ისეთი ხარისხიანი წყალი მიეწოდება შემდეგ უკვე აბასთომანს. გავაგრძელოთ აბასთომნის თემა, წელს ძალიან ბევრი პროექტი დაიწყო აბასთომანში, რა თქმა უნდა ეს არ არის მხოლოდ ადგილობრივი თვითმმართველობა, მხოლოდ არა, ადგილობრივი თვითმმართველობის ბიუჯეტი ვერ გაწოდებოდა ამას, ხო? არის მსოფლიო ბანკი, მუშაობს მუნიციპალური განვითარების ფონდი. გექნებათ ინფორმაცია რა კეთდება, რა დარჩა და ადგილობრივ თვითმმართველობას თუ აქვს თავისი პროექტები, რა თქმა უნდა ძალიან მცირე იქნება ის ამ თანხებთან შედარებით, რაც მსოფლიო ბანკს აქვს მაგალითად, მაგრამ თუ ხდება რა იმ პროექტის განხორციელება. რეალურად სიმართლე რომ გითხრათ, ყველაზე დიდი რა ქვია, ასე ვთქვათ, ინვესტიცია ხდება ამ შემთხვევაში ისე კერძო ინვესტორების მხრიდან. და ძირითადად არის, ანუ საგზაო დეპარტამენტი აკეთებს შემოვლით გზას და დანარჩენს რეგიონალური განვითარების ფონდი აფინანსებს თავდაბალომდე. იქ ძალიან საკმაოდ ისეთი მასშტაბური პროექტები კეთდება. ამ შემთხვევაში სიმართლე რომ გითხრათ, იმდენად მწირი არის ის პატარა რაღაცები, რასაც მუნიციპალიტეტი აკეთებს, რომ ამასთან შედარებაში მოყვანაც შეიძლება თქო იგივე თქვა სოფლის პროგრამიდან რაღაცა პატარა ის გააკეთა და ანუ არაფერი ისეთი, რომელიც შეიძლება თქვა რომ მუნიციპალიტეტი უფრო საორგანიზაციო საკითხებში არიან ჩართულები და საკმაოდ ოპერატიულად და კარგად აწვდიან ინფორმაციას იმისათვის ცენტრალურ ორგანოებს, რომ სწორედ მოხდეს აქცენტირებები და ასე ვთქვათ მოსახლეობას რა ჭირდება და ინვესტორები რისთვისაც ვთქვათ ეხარჯებიან, რომ საბოლოო ჯამში ამის ასე ვთქვათ კარგი ტანდემი გამოვიდეს და მივიღოთ ნამდვილად სოფლიოს ერთ-ერთი ყველაზე კარგი კურორტი. საორგანიზაციო საკითხებში მე ეხმარები, ანუ ახსენეთ ალბათ თანხმდება რაღაც პროექტები, რაც ხორციელდება აბასთომაში, იქნებით საქმის კურსში გაყენებენ ალბათ თუნდაც კერძო ინვესტორები, როცა პროექტები ხორციელდება, ხო? მათ ხوار შეუძლიათ მივიდნენ და დამოუკიდებლად დაიწყონ ინტერესი პროექტების გაყენება. არა, ამ შემთხვევაში პროექტები რა თქმა უნდა ჯერ ამაში სამინისტროში ხდება მათი შეთანხმება, რადგანაც იქ ისეთი დონის პროექტები არის, რომელიც პირველ რიგში სამინისტროებთან შეთანხმებას მოითხოვს და შემდეგ უკვე იქიდან მე ადგილობრივი მუნიციპალიტეტი ფაქტიურად თანხმობას გაცემს უკვე იმ კონკრეტულ ადგილზე მორგებასთან დაკავშირებით, თორემ რაღაც ისეთი რომ პირდაპირ ადგილობრივი იმასთან ხელისუფლებასთან იყოს დაკავშირებული, ესეთები მასშტაბური პროექტები თითქმის არ არის რა. თქვენ თუ გიკავშირდებათ მაგალითად ბაღდათი აბასთუმნის გზის შემოვლითი გზის მშენებლობის პროექტი, რომელმაც გამოიწვია ესეთი გარემოს დამცველებში, ხო, ესეთი აჟიოტაჟი რო არ უნდა მოხდეს ამ გზის გაჭრა და ის დააზიანებს გარემოს. ამ შემთხვევაში, ანუ თქვენ რამე ადგილობრივი თვითმმართველობა რამე შუაში არის, ანუ რამენაირად რომ ინტერესს ჩვენ რომ ასე ვთქვათ ვისაუბროთ იმაზე, ეს გარემოზე რა გავლენას მოახდენს, ამაზე ექსპერტებმა უნდა დადონ დასკვნა. რა თქმა უნდა. მაგრამ ჩვენ უნდა შევაფასოთ ორი ფაქტორი. რას აძლევს ეს ადგილობრივებს და სახელმწიფო განვითარებაში რა როლს შეიტანს, რომელი რას უფრო გადაწონეს. მოდი ესე ვთქვათ, ერთი გზის გაყვანა მას შეიძლება რომ რაღაც ისეთი ზიანი მიაყენოს, თუ ის სწორედ არის ინჟინერულად დაგეგმილი, ისეთი ზიანი ვთქვათ გარემოს, რომელიც გამოუსწორებელია და ან არაკომპენსირებადია. აქ საუბარი იყო რომ ეროვნული ტყის ტერიტორიაზე, ეროვნული პარკის ტერიტორიაზე იჭრება და ამ შემთხვევაში აზიანებს ფლორას და ფაუნას. გზა როგორც ესეთი დღესაც არსებობს. ეს გზა არსებობს შემოვლითი გზა, რომელიც ახლა კეთდება? არა, შემოვლითი გზაზე არა, გადასასვლელ გზაზე ვამბობ, რომელიც შეგიძლიათ ბაღდათის რაიონში გადახვიდეთ, მაგრამ რეალურად, როდესაც ჩვენ მივიღებთ მაღალი ხარისხის გზას, ეს იქნება იმის საშუალება, რომ თქვათ ახალციხიდან ქუთაისის აეროპორტში მოხდეთ მაქსიმუმ საათ ნახევარში. შეამცირებს მანძილს საკმაოდ. ანუ ეს როგორი ეფექტს მისცემს თუნდაც იგივე ტურიზმის განვითარებას ჩვენ რეგიონში? ხოლო ეს ავიღოთ. დიახ, გზა და ტურიზმის განვითარებაზე გამახსენ ახლა ხულოზარზმის გზაც, რომელიც გაიწელა, ხო, დროში რაღაც მშენებელი კომპანიასთან იყო პრობლემა, მე რამდენადაც ვიცი, ბოლოს საავტომობილო გზების დეპარტამენტს ჰქონდა ესეთი. რა ეტაპზე დაიწყო თუ არა ეს? პრინციპში გონიკი გოდერძის გზა, იქ რაღაც მშენებელს ჰქონდა პრობლემა, რაღაც ტექნიკის მობილიზაცია ვერ მოახერხეს, რაღაც ხო კონტრაქტორი აიყვანეს იმათმა და რამდენადაც ჩვენ ინფორმირებულები ვართ, გაზაფხულზე უკვე სამუშაოები კარგი რითმით უნდა წავიდეს რა და ისეც ნამდვილად ჩვენი
რეგიონისთვის ძალიან ისეთი იქნება. ესეც ამცირებს მანძილს საკმაოდ აქედან ბათუმამდე ახლა. აქედან ბათუმამდე ახლა ავიღოთ სატრანზიტო მნიშვნელობაც, ვთქვათ, ჩვენი რეგიონის ამით გაცილებით უფრო გაიზრდება. ესე რომ ავიღოთ ახლა ჩვენ გვაქვს ორი საზღვარი, ხო, ერთი სასომხეთთან, მეორე თურქეთთან. საკმაოდ დიდი ნაკადი ტურისტების ზაფხულის პერიოდში, ვთქვათ, სასომხეთიდან მიდიან ამაში ბათუმში და ქობულეთში. როდესაც ეს გზა გაკეთდება, ტურისტების დიდი ნაკადი უკვე აღარ წავა, ვთქვათ, მაგისტრალით და წავლენ ამ გზით, რომელიც იგივე ჩვენ რეგიონში განვითარებისთვის და ტურისტების მოზიდვაშიც საკმაოდ დიდ ნაბიჯი იქნება გადადგმული, იმიტომ რომ ამ რეგიონში ადამიანი როცა გაივლის, აქ არის ჯერ უამრავი იმდენი რაღაცა სანახავი, რომ ერთი დღე მაინც არ გაჩერდება, რაც ჩვენ ადგილობრივებს ძალიან წარადგება. თან ადგენში ყველაზე ნაკლებია ხოლმე ტურისტი და ალბათ ეს გზაც შეუწყობს ხელს, რომ შევიდნენ და გაიგონ ინქარსობრივი ღირსშესანიშნაობების შესახებ. ტურიზმი ვახსენეთ და კიდევ ერთ კურორტს მინდა შევეხო, ბაკურია სამთრის სეზონით დადგა, შარშან იყო პრობლემები, მე რამდენადაც მახსოვს, ეს იყო ტრანსპორტთან დაკავშირებული პრობლემები, იყო საუბარი, რომ გენგეგმა არ არსებობდა და ამიტომ ვერ შედიოდა ეს ტრანსპორტი და არ იყო პარკინგი, სადაც ნორმალურად გაჩერდებოდა ეს მანქანა, მოხდა გადატვირთვა გზების. შემოვლით გზა დასრულდა მე. შემოვლით გზა დასრულებული აქვს, ყინვალით არის შესრულებული. რამდენად არის მზად ამ ეტაპზე აიპურორტი? დღევანდელი მონაცემებით, აი მოცემულობით რო ავიღოთ, ბატონო ბესის ჩვენი გუბერნატორი ძალიან დიდ ყურადღებას აქცევს ბაკურიანის საკითხებს და თვითონ არის ძალიან ინტენსიურად ჩართული ამ პრობლემების გადაწყვეტაში. მინდა რამოდენიმე რაღაცა გამოვიყენო. ერთი არის შემოვლითი გზა, მეორე არის პარკირების ადგილები, რომელიც საკმაოდ დაემატა ახლა. ახლა სამი პარკირების ადგილი კიდე მზადდება, რომელიც დაახლოებით ჯამურად ალბათ 1-2000 მანქანას დაიტევს, შეიძლება უფრო მეტსაც, რაც უკვე დიდი პლუსი იქნება. და მე მთავარი კიდე ერთი ის არის, მუნიციპალური ტრანსპორტი გადაეცემა ახლა ბორჯომის მუნიციპალიტეტს 10 ავტობუსი, რომელიც ადგილზე მოიმსახურება, ანუ იმისათვის რომ გავტოტოთ მოძრაობა. ძალიან სერიოზული მუშაობა მიდის ეგ ადგილობრივ მომენტში დისტრიბუციას, ვინც აწარმოებს, რომ ეს არ მოხდეს ისეთ დროს დისტრიბუციის მანქანების მოძრაობა, როდესაც დღე არის და თქვათ ტურისტი და ჩასული დამსვენებელი მოძრაობს, ამით გავტვირთოთ. თქვათ იგივე დასუფთავების მანქანებიც ყივლიან საღამოთი, ანუ ღამე და გამთენისას და თვითონ ეს პრობლემა იყო გასულ წელს მერამდენადაც მახსოვს. თვითონ ასე თქვათ იმ კომერციულ ორგანიზაციებს, რომელიც იქ არის განთავსებული სასტუმროებიდან დაწყებული რესტორნები და მაღაზიები და მთავრებული, თვითონ ამ თავიანთი იმის, რა ქვია, ნარჩენების გამოტანაზეც ასე ვთქვათ ფაქტურად მოლაპარაკება შედგა ის, რომ ისინი დღე არ გამოიტანენ ამას და მხოლოდ ღამე დაცლიან, რაც იგივე განტვირთვას და ამას გამოიწვევს. ეს რო ავიღოთ ჩვენ კიდე შიგნით გზები ძალიან ბევრი გაკეთდა ისეთი რაღაცა, რომ ვთქვათ ბორდიორებზე ასვლა არსუსის გარკვეული ჯებირები და ესენი დამაგრდა, რომელიც ვთქვათ მანქანებს აღარ მიწევს იმის საშუალებას და რაც მთავარია ეხა იქ კამერები იყენდება, საპატრულო კამერები, რომელიც ასე ვთქვათ ურჩ დამოუკიდებლობს და დააფიქსირებს. რა ეს უბრალოდ ესეც ისეთი პრევენციის მომენტი არის, რომ არავის თავი თვითმიზანი ის არ არის, რომ ვიღაცა დაჯერებს ახალის მოწესრიგებული იყოს. ხა ერთმა თქვა მე რომ უწესრიგოდ ვიქცევი, ამან თქვენ და სხვები არ უნდა დაგეზიარო. კი ბატონო. ტურიზმს შევეხეთ და ამ წლის განმავლობაში ძალიან ხშირად ისმოდა ტურისტული IP-ის ჩამოყალიბების შესახებ, რომ იყო კონკურსები გამოცხადებული, ამას პირად გუბერნია კურირებს, ასე ვთქვათ, იმიტომ რომ 6 მუნიციპალიტეტია ჩართული ამში. მუნიციპალურია, კი ბატონო. რა ეტაპზეა, შევარჩიე თუ არა თანამშრომლები, იმიტომ რომ მთელი წლის განმავლობაში ვირჩევდით, რაღაცა ვერ მოხდა დაკმაყოფილება იმ დიაკატერიებს, ანუ იქ მოთხოვნა მარტო ჩვენგან არ არის ტურიზმის დეპარტამენტზე მონაწილეობს იქ სხვადასხვა ისინი არიან, რა ქვია, არასამთავრობოები და ასე ვთქვათ ძალიან მაღალი მოთხოვნები არის პრინციპში, რაშიც ვეთანხმები ამ ორგანიზაციამ, რადგან ის ინტერმუნიციპალური იქნება, მთელი რეგიონის ტურიზმის განვითარებაზე უნდა იმუშაოს და უნდა ჰქონდეს მუდმივი კონტაქტი როგორც უცხოელებთან, გამოფენებზე სწორი პოზიციონირება უნდა მოახდინონ და კარგი იქნება, რომ საბოლოო ჯამში ჩვენ შევძლოთ იმისთან რაღაცის მიღება, რომ ერთი ბილეთის პრინციპით ადამიანს შეძლოს ჩვენ რეგიონში შემოვიდეს
და აქ იმდენი რაღაც არის ნახოთ შესაძლებელი არის სხვადასხვა მიმართულებები თქვათ იგივე ჩვეულო ველური ტურიზმიდან დაწყებული დამთავრებული ისტორიული ტურიზმით აქ ძალიან ბევრი რაღაც არის ისი ნახოთ ასე თქვათ მოხიბლავ ტურიზმს ამას უნდა უბრალოდ მარშრუტების აწყობა სწორი პოზიციონირება და მე ამის კარგი ორგანიზება როგორც ამაში უნდა იყოს ჩართული როგორც კერძო სტრუქტურები ისე სახელმწიფო რომ მოხდეს სწორედ წარმოჩენა რეგიონის და შემდეგ ამ პროცესების კარგი და ესეთი მოქნილი მართვა. რაც საბოლოო ჯამში მთელი რეგიონის განვითარებაზე ძალიან მაგრა ასე ვთქვით იმოქმედებს. აჰა, კი ბატონო, ან ჯერ კიდე ჩამოყალიბების პროცესია ეს IPR-ის დასრულება. იმედი არის რომ ჩვენ იანვარში უკვე ასე ვთქვით დავიწყებთ მუშაობას ამ თანამშრომლები ყავთ. თანამშრომლების აი საბოლოო დღესაც იყო ასე ვთქვით ვერ დავწერები ვერც მე ვთქვით, მაგრამ დღესაც იყო რა ხელმძღვანელის შერჩევასთან დაკავშირებით და ზუსტად არ ვიცი მაგრამ უკვე ეს გადაწყვეტილი არის კომისია გადაწყვეტავს რა კომისია გადაწყვეტავს. კი ბატონო, კიდევ ერთი საკითხი რომელიც ძალიან ბევრ ახალციხელს აწუხებს და არა მხოლოდ ახალციხელს სხვადასხვა მუნიციპალიტეტიდან ძაღლების თავშესაფარი საკითხია. რომელიც მომზადა პროექტი რამდენადაც ვიცი და ამას ჩართულებიც იყავით თქვენც, იმიტომ რომ შეთანხმდა მუნიციპალურ განვითარების ფონდი აკეთებს რამდენადაც ჩემთვის არის ცნობილი. რა ეტაპზე ვართ, რატომ ვერ ცხადდება ტენდერი, რატომ აგვიანდება ტენდერის გამოცხადება, იმიტომ რომ სხვა რეგიონებში უკვე გამოაცხადეს და შეიძლებაობას კიდე დაიწყება ალბათ. ხო, აქ ჩვენთან იყო ესეთი სიტუაცია, რომ ახალციხის მუნიციპალიტეტს აჩუქეს კონცეფცია ამის. კი ბატონო, პროექტი უნდა, ანუ კონცეფცია ეს არის პროექტი როგორი უნდა იყოს, ანუ ხედვა პროექტის. რომელიც შემდეგ მუნიციპალიტეტმა გადაცა მუნიციპალიტეტს რა ქვია და დაიწყეს უკვე ამ პროექტზე მუშაობა. აქ ადგილის შერჩეული არის. და კი ყველაფერი ანუ იქ ფაქტიურად ისეთი ის არის, რომ მოცულობები არის, ანუ რამდენი ვოლიერი უნდა იყოს და რაღაც ესეთი დეტალებზია საუბარი, რომელსაც იმედია მალე დაამთავრებენ და გამოაცხადებენ ტენდერს. პროექტზე მუშაობა ფაქტიურად დასრულებული არის, რაღაც აი ვოლიერების საკითხზე არის დასული, რომ აქ რა რაოდენობა უნდა იყოს, როგორ უნდა მოხდეს ამის განლაგება და კონცეფციის ავტორი სხვათა შორის ამბობდა, რომ იქ თავიდან ქონდა 8 ვოლიერი გათვალისწინებული და შემდეგ თვითმმართველობამ თვითნებურად გახორციელა ის, რომ გაზარდა ეს ვოლიერების რაოდენობა. ის ჩამოსულიც იყო, მე მგონი გუბერნიაში შეხვედრებიც ჰქონდა, თქვენს შეხვდით და ესაუბრეთ ამასთან დაკავშირებით. რა დავიწყოთ ჩვენ ესეთ რაღაცა კონცეფცია, ეს არ არის გამზადებული პროექტი. კონცეფცია არის იდეა, ხედვა. იმისათვის თუ როგორი უნდა იყოს, ასე ვთქვათ, თვითონ ეს რაღაც კონცეფცია იწერება. ამ შემთხვევაში უბრალოდ აქ რაღაც საუბარი არის ყველა მუნიციპალიტეტიდან აქ უნდა მოიყაროს თავი. აქ ვოლიერების რაოდენობა რა თქმა უნდა უფრო მეტი იყოს საჭირო ვიდრე თქვათ მარტო ახალციხის მასშტაბზე რო იყოს რა. სამართლა რო გითხრათ ეს ისეთი მომენტი არის, აი რომ დაათვალიეროთ გინდათ YouTube-ზე ტურისტები, რასაც ასე ვთქვათ, ყურადღებას აქცევენ, გინდათ თბილისში, გინდათ ბათუმში, გინდათ ესეთ იმაში. ეს არის ძალიან არის რომ ჩიპები უკეთეთ ძაღლებზე დადიან უცხენარი ძაღლები. სუყოლას ეს არ არის. უსაფრთხო გარემო ამათვის მნიშვნელოვანია. ჩამხვალდა რომ იკმენ ზაღლი, ხლა აღარ მოგინდება მეორე. ყველა ამასაც თუმცა იმასაც აღნიშნავენ რომ ძალიან ბევრია ესეთი მოხეტიალე ზაღლი, მაგრამ ყველა ხალხს უსმენს რომ ისინი ყველა ასე ვთქვათ დაჩიპულია და უსაფრთხო არის რა. აა ბატონო შალვა, 2018 წელს სანამ თქვენ გუბერნატორის მოადგილე დაინიშნებოდით, იქამდე იყო ექსპედიციები, სამხარეო რწმუნებულს ჰქონდა ესეთი პროექტი ალბათ, იმიტომ რომ სტუდენტებთან ერთად დადიოდა ყველა მუნიციპალიტეტში. და ამის შედეგი უნდა ყოფილიყო ეს, რომ ამ ახალგაზრდებს უნდა მოემზადებინათ გარკვეული პროექტები, უნდა შეესწავლოთ საკითხები იქ რაც იყო, სოფელში რაც რა პრობლემებიც ჰქონდა მოსახლეობას და შემდეგ პროექტები მოემზადებინათ. თუ გაგრძელდა, აღარ არის ადამიანი გუბერნატორი დღეს, მაგრამ ეს პროექტი თუ გაგრძელდა ამ ახალგაზრდებმა, რამე თუ მოიტანეს თქვენამდე, ან როგორ გაგრძელდა ეს პროექტი, რა ბედი ეწია საბოლოოდ? ხო, მე რამდენადაც ვიცი, თქვათ ესეთი ის უნდა გაკეთებულიყო, რომ რაღაც ტურისტულ ეკონომიკური რაღაც კონცეფცია უნდა გაკეთებულიყო, თუ როგორ შეიძლება განვითარებულიყო და ტურიზმი მას სტუდენტებს ამაში უნდა მიიღოთ მონაწილეობა და თავისი ხედვები ასე თქვათ უნდა წარმოედგინოთ. რეალურად, სიმართლე რომ გითხრათ, დეტალურად არ ვიცი ამას,
არა ვარ ამას ჩახედული, მაგრამ მე რამდენადაც ვიცი, რატომ ბესო იყო ტურისტებთან, სტუდენტებთან შეხვედრაზე და იყო ამაზე საუბარი, მაგრამ უბრალოდ მე ამაში მონაწილეობა არ შედეგი რა იყო, არ ვიცით ხო? ხო, ანუ და რაღაცა არასწორი ინფორმაცია ამინდო თქვა, ანუ არ ვიცი შედეგი რა არის რა ამაში. კი ბატონო, ბოლოსკენ მეზობელ ქვეყნებთან გაქვთ ხოლმე ხშირად ბოლო ვიზიტი იყო თურქეთის დელეგაცია, ასევე ყავდათ ბრიტანეთის ელჩის მე რამდენადაც მახსოვს. აი ამ ქვეყნებთან ურთიერთობაში, ანუ რა იკვეთება, თუნდაც ეკონომიკური მდგომარეობის გაუმჯობესების მიზნით, ან რაიმე პროექტები ხორციელდება ერთობლად, ანუ რაში გვეხმარება ეს მეზობლებთან ურთიერთობა და არ მხოლოდ მეზობლებთან? კი, ნუ პირველ რიგში, როდესანამ ასე ვთქვათ, რაღაც კონკრეტულ პროექტებამდე მივალთ, აუცილებელი არის როგორც ქვეყნის ცნობადობა, ისე რეგიონის ცნობადობა. ეს პირველ რიგში გვეხმარება ჩვენი რეგიონის ცნობადობის გაზრდაში. ეს ინტერმუნიციპალური ტურისტული IP-ც ირიბად იმისთვის არის საჭირო, რომ არა მარტო ტურიზმზე ინფორმაცია გავრცელოს და უბრალოდ გავრცელდეს ინფორმაცია, თვითონ ცნობადობა გაიზარდოს ჩვენი რეგიონის. თუ რა შეიძლება აქ ტურიზმის გარდა თქო გააკეთდეს და როგორი ლანდშაფტი არის, რა არის თქო როგორი სოფლის მეურნეობა, როგორი ეკოლოგიურად სუფთავება პროდუქტია შეიძლება აქ იყოს მიღებული და რისი განვითარება შეიძლება. ანუ პირველი ამოცანა არის ცნობადობის გაზრდა. სამომავლოდ გაზრდის შემდეგ არის ისეთი მომენტები, როდესაც უკვე როდესაც შენიციან ვინ ხარ, რას წარმოადგენ და რაზე შეიძლება შენთან საუბარი. ზუსტად ამისთვის არის საჭირო, რაც უფრო მეტი, ასე ვთქვათ, ესეთი სტუმარი გვეყოლება, როგორც ვთქვათ, ინგლისის ლეჯი აქ თურქეთის გუბერნატორი იყო გადმოსული, რომელიც საკმაოდ მაყოფილი წავიდა იმით, რაც დაათვალიერა და ასე ვთქვათ, რაღაც ისეთი სურვილებიც გამოთქვეს, რომ მათ აქ რაღაც პატარა ბაკურიანისავით ტურიზმის, რა ქვია, ტურისტული კურორტი და ბაკურიანის დათვალიერების სურვილის გამოთქვა, რომ ფაქტიურად ხო ჩვენ მივეჩვიეთ იმას, რომ ჩვენ ვიღაცისგან რაღაცა უნდა გადმოვიღოთ და ამ შემთხვევაში მათ აინტერესებს უკვე ჩვენი კურორტი როგორ არის განვითარებული, რომ თავიანთან რაღაც ხედვები გადაიტანონ. ანუ იმ მომენტიდანაც გამოვდივართ, რომ მარტო ჩვენ ვსწავლობთ სხვებისგან, უკვე სადრო არის ალბათ, რომ ჩვენგანაც ისწავლონ რაღაცები რა. კი ბატონო. და ბოლოს არ შემიძლია ვარ დაგისვათ, იმიტომ რომ სახელმწიფო საფრთხების სამსახურმა ბოლო პერიოდში სამი საჯარო პირის საქმე შესწავლა დაიწყო. ერთ-ერთი არის ახალციხის მერი, მისი საქმე შესწავლა დაიწყო, მისი მრჩეული საქმე შესწავლა დაიწყო და ასევე ნინოწმინდა ახალქალაქში ენზელ მკოიანის დეპუტატის საქმე შესწავლა. როდესაც საჯარო პირების მიმართ ესეთი სახელმწიფო საფრთხების სამსახური იწყებს საქმე შესწავლას, რა პოზიცია გუბერნიას? მე ვიცი რომ თქვენ пират დამოკიდებულება არ გექნება და შეიძლება პირადადაც აბსოლუტურად სხვა რამეს ფიქრობდეთ, მაგრამ ზოგადად გუბერნის დამოკიდებულება როგორ არის ამ ვიცით როგორ არის ამ შემთხვევაში? 2019 წლის ნაწილია. კი, არა, მე სწორედ რასაც ამბობდა, აბსოლუტურად ლეგიტიმური კითხვა აქ რაღაც ისეთი. ამ შემთხვევაში ვიცით რა არის, ჩვენ პირველ რიგში უნდა დავველოდოთ რა სიტყვიან ეს ასე ვთქვათ იმ კონკრეტული ფაქტების შესწავლის და იმაზე ასე ვთქვათ, რაც დადებს შესაბამისი ორგანოები, ამის გარეშე რაღაცების თქმა უბრალოდ არასწორი იქნება ჩვენ. ერთმანეთთან დაკავშირებით გამოძიება უკვე დაწყებული, ამდენდაც ვიცი, სხვა ორ შემთხვევაში არის შესწავლა დაწყებული. აი დეტალები ნამდვილად არ ვიცი, მაგრამ აქ ვიცით რა არის, თუ არსებობს კითხვები, კითხვის პასუხი აუცილებლად უნდა გაიცეს. და კითხვების სანამ პასუხი არ გაიცემა, ჩვენ რაღაც კომენტარი გავაკეთოთ, პირადად მე რო გავაკეთო და ჩემი სუბიექტური აზრი გამოხადო, არ ვიქნები მართალი არც როგორც თანამდებობის პირი და არც როგორც ადამიანი, გინდადებით თქვა, გინდ უარყოფითი რა. ანუ თქვენ დაელოდებით შედეგებს. რა თქმა უნდა, შედეგები და თან ესეთი მომენტი არის, რომ ამ შემთხვევაში ჩვენი ასე ვთქვათ პირდაპირი ფუნქცია და კომპეტენცია აქ არაფერი არ არის რა, ეს ჩვენს კომპეტენციის გარეთ არის და როდესაც ჩვენს კომპეტენციის გარეთ არის, მოთხოვნები შემოდიან თქვენს ესე ვთქვათ დახმარებაში. დახმარება შეარა ჩვენ რაღაც ზოგადი ასე ვთქვათ კოორდინაციის ფუნქცია გვაქვს რეალურად რა და არა დახმარებაში. როგორც შეიძლება იყოს არჩეული მერი და დახმარებაში, იმიტომ რომ ეს ხო თანამშრომლობა თქვენ უფრო მაღალი მაღალ საფეხურზე და შემდეგ უკვე თქვენთან ეს ვიგულისხმა დაქვემდებარებაში, ანუ გუბერნია, შემდეგ ანუ ჩვენ შემიძლია ესე ვთქვათ, რომ ჩვენ უფრო ანუ რასაც აპარატი აკეთებს, ეს არის ინფორმაციის შეკრება და მიწოდება ცენტრალური მთავრობისათვის ადგილზე, რა საჭიროებები არის, რომ ეს მაქსიმალურად ოპერატიულად და სწრაფად შეძლოთ ამ საკითხების გადაწყვეტა რა.
კი ბატონო, და ახალი წელი მოდის რაღაც რამდენიმე დღეში. მე როგორც ვიცი, უკვე ყველა მუნიციპალიტეტში არის რაღაცა სიახლეები, არის რაღაცა აღონიზებები დაგეგმილი. მე თქმა უნდა ახალციხეში სად იქნები თქვენ? სადაც ჯოხდებით ახალციხეს ეს იქნება საწყე ჯავახეთ. ვიცით როგორი სიტუაცია ჩვენ ფაქტიურად გუშინ ნაძვისხის ანთების დღეს ზეიმი კონდა აქ დაიწყეთ. დღესაც გრძელდება, ეხლაც კონცერტი არის. და ანუ რა მთლიანად ამ სახალხო იმაში პლანეტ ჩართულები ვიქნებით უყველანი, ანუ არ გამოაყდებით არაფერს, ვიქნებით ადგილობრივ მოსახლეობასთან ერთად და რა თქმა უნდა ვისარგებლებთ მომენტით და მთელ რეგიონს და მთელ ჩვენ ქვეყანას უსურვებ მშვიდობას პირველ რიგში. წარმატებას და ისე იყოს, რომ მომავალი წელი გაცილებით უფრო ბევრად უკეთესი, ღირსეული, წარმატებული და რა ვიცი, სიკეთით სავსე ყოფილიყოს ვიდრე დანარჩენები და ყოველი წელი მომდევნო ყოველი წელი ბევრად უკეთესი ყოფილიყოს ვიდრე გასული. ძალიან დიდი მადლობა, მადლობა სტუდიაში მოგზანებისთვისაც. დავასრულოთ ჩვენი გადაცემა, შეგახსენებთ, რომ თქვენ უყურებდით და უსმენდით გადაცემა „კვირის აქცენტს“. მე თაკო ფეიქრიშვილი ვარ. 2020 წლამდე გემშვიდობები და წარმატებულ წელს გისურვებთ ნახვამდის.